Otrizeli oriatas ruatlis augustos omidan atashvidasam de datrili da otrasam de daropuli sabzolo mokmedeebis dasatsqisi da omis gmirebi. Titkmes qualdan khartuli armia bevrad uketesat ipo momsada. Romara strategiuli sabedisero shetsdobebi rodesat. Shekhvedris shemdeg subari da tankhlebi pirebi ukan gaprindzen. Amis shemdeg daakaves sakartvelos shinaga sakmeta saministros ori tanamshomeli. Mat tan mosasmeni moqobiloba khondat. Rogor moqhten Tbilisidan satoltvalo tsasuli samartal damtsvelebi Tsiurikhis politsiashi. Zveli sakmis dremde utsnobi detalebi. Dis rom chamovidnen da Shveitsariashi atarebdan mosmenas, es ari kanonis tsalen serezgul darghova. Bukhara Sasuli Eropirze, rastkhovden Iaragiani utsnobebi dekanos Ariel Sikinchilashvilis. Zarits iqo, Shekhevdrats iqo, Chevats iqo da Bukharats iqo. Achenes ro Iaragiani biçebi arian. Dres khmauri qo khelovnebis muzeumshi, sadats okros fondidan khatebis gatana iatakze gatsolitats ki gaaprotestes. Imis gamo ro muzeumis artsertma tanamshomelma kheli ar moetsera nebartvas, pasusgebloba khelovnebis muzeumidan ori udzvelesi khatis gatanaze direktorma David Lordkipainze maigo. Manamde ki atsqurisa da zarzmis khtishoblis khatebis rabatis sikhashi gadatanis bzaneba kulturis ministrma gasa. Seriozuli dazianebebis gamo atsquris khatis samtskhe javakhetshi transportireba khelisuplebam dghis meore nakhvarshi gadaifikra, tumtsa meore zarz mis khati sasrapo tsesi cheputes khats premier ministris bzaneba miustro premier ministris sheutakhnes es sakitsi da man gadatsqita ro agar ეს გადაწყვეტილება ხელოვნების მუზეუმთან შეკრებილმა მოქალაქეებმა დღის ბოლოს მათი რამდენიმე საათიანი პროტესტის შემდეგ მოისმინეს, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ხატების შენობიდან გატანის მცდელობა სხვადასხვა ფორმით აპროტესტებდნენ. Არ გავარტან ხატებს. Მე ჩემი შესაძლებლობის მაქსიმუმს გავაკეთებ და დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველი ესე მოიქცევა, როცა გაიგებენ რა ხდება. Ამის შემდეგ დაცვის პოლიციამ ჟურნალისტებისა და მოქალაქეებისთვის კარები ჩაკეტა და ზარზმის დალუქული ხატი დერეფანში დარჩა. პოლიცია შენობის გარეთ და შიგნით იქ სადაც ხატს ლუქავდნენ მთელი დღის განმავლობაში სიტუაციას აკონტროლებდა. მუზეუმის თანამშრომლების თქმით ძალოვანები მათ თავისუფლად გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ. Ეს რაც ხდება ახლა ეს ყველაფერი ამას უკვე ძალად უმატი არა. Აი პოლიცია დგას ახლა აგერ 10 მეტროში აქედან და მას ამზადებენ რა ქვია შესაფოთ მასალას. მე-16 საუკუნის აწყურისა და მე-11 საუკუნის ზარზმის ღვთისმშობლის ხატების რაბეთის მუზეუმში გადატანის ბრძანება ხელოვნების მუზეუმმა კულტურის სამინისტროსგან მიიღო. მუზეუმის საგანძურის განყოფილების არც ერთმა თანამშრომელმა და რესტავრატორმა ხატების გადატანის გადაწყვეტილებას მხარი არ დაუჭირა. Ეს არის ძველი ხატები. მეორე ოთახშიდაც კი გაგვაქვს, იმიტომ რომ აკლიმატიზაციას უკანისთვის ერთი ოთახიდან მეორეში უკაცავთ. ეს იცვლის ფესაც იყო მაგალითად ოქოსფერი, ადე გაშავდა, ავიცოდი თუ ესე მოქმედებდა ეს. ოქროს ფონდის კურატორი და სხვები მთელი დღის განმავლობაში საპატრიარქოს პოზიციას ელოდნენ. ზოგადად ხატების, ასე ვთქვათ, ისტორიულ სამკვიდრებოში დაბრუნებასთან დაკავშირებით ჩვენ არანაირი წინააღმდეგობა არ გვაქვს, მაგრამ ხატები არ შეესაბამება არის ტრანსპორტირებისათვის ამ შემთხვევაში არ არის მზად, ისი მდგომარეობა ძილია და ესეც გასაკვირია რა პირობებში იქნება ხატები იქ სადაც მის დაბრძანება უნდათ. ხელოვნების მუზეუმში ინციდენტისა და ხატების ირგვლივ დაწყებული ხმაურის მიუხედავად სახელმწიფო მუზეუმში კომენტარის გაკეთება არის სურვეს. თუმცა ჯერ კიდევ შუა დღისას განმარტავდნენ, რომ ხატების გადატანის შემთხვევაში საზოგადოებას თავად აცნობებდნენ. Politicuri de la Sasuliero Pirebzec Daitsko, dekanozi Ariel Sikinchilashvili, me-9 artan, mis mimart ganxortsilebul Mukharis Zarebze saobrobs. Bolo periodchi dekanozis telefonze sheuratsqopeli gzavnilebits midis. Patriarkhis moqvars problemebis shekhnit emukrebian. Mamat Arieli dges me-9 artan ertitvis cinandel ambausats ixsenebs, romelis tavis droze ar gaakhmaura. Rogorts aghmoshta Saguramos gzaze mas shearagebuli pirebi dakhtnen. Dekanozit Ariel Sikinchelashvili, romelis koalitsia kartuli otsnebis ghia mkhardamjaria, mis mimart ganxortsielebul Mukharaze ekskluzivurad me-9 artan saubrobs. Ikhsenebs rom bolo periodchi mis telefonze Mukharis shemtsveli gzavnilebi midis. Tseren rom tavi daanebos koalitsia kartuli otsnebis mkhardajeras. Mamat Arieli ikhsenebs rom daakhloebit 1 tvis cin Saguramos gzaze egretsodebuli zonderjgupi dakhvda da misi sheshinebas sada.
ევრი ზარიც იყო, შეხედრაც იყო, რჩევაც იყო და მუქარაც იყო. არა, ეს იარაღი ჩემთვის რა თქმა უნდა შუბზე არ დაუდევთ და უბრალოდ მაჩვენეს, რომ იარაღიანი ბიჭები არიან და ჩავლებდივართ გამაჩერეს იქით. ეს აგურამაში დავდივარ ხოლმე. რაღაცა და როგორც ეციან ხოლმე, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულმა ზონდერ ბრიგადის წევრებმა. დეკანოზი ეკლესიაში არსებულ დაპირისპირებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ სასულიერო პირებს, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერენ მხარს, ხელისუფლება აშანტაჟებს. სასულიერო პირებს აქვს ზეწოლა. წარმოიდგინეთ, როგორი ზეწოლა, როცა ის საუბრობს ამთავრობის სამებლად. ზეწოლა ნებისმიერი ჩინოვნიკიდან შეიძლება მოდიოდეს. ან ზეწოლა, ან მუქარა. სასულიერო პირების მიმართ მუქარის შესახებ ინფორმაცია აქვს უფლებადამცველ ნანა კაკაბაძესაც. ის ამბობს, რომ დეკანოს ტარიელ სიკინჭელაშვილის შემთხვევა პირველი არ არის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი სახის მუქარები მისთვის არ წარმოადგენს არანაირ პრობლემას. ეს პრობლემაა თვითონ ხელისუფლებისთვის, რომელიც სასულიერო პირებზედაც გადავიდა შანტაჟის, მუქარისა და დაშინების ფორმაზე. ნებისმიერი ამ ქვეყნის მოქალაქე, იქნება იგი შემოსული, იქნება იგი სასულიერო პირი, იქნება იგი რომელიმე არაფორმალური გაერთიანების წევრი, თუ ასე შემდეგ, იგი არის თავისუფალი, მას აქვს გამოხატვის და შეკრების თავისუფლება და მასზე ზემოქმედების მოხდენა ყოველ შეუძლებელია. კავშირ 21 საუკუნის ხელმძღვანელი პატაგა ჩიჩელაძე ფიქრობს, რომ ხელისუფლება ბოლო ერთი წელია სასულიერო პირების მიმართ განსაკუთრებით აგრესიულია. ეს აგრესია კი ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენის შემდეგ გაიზარდა. კუდიციური ხშიდევნას და თვალთვალს ქართული სპეცსამსახურების საზღვრებს გარეთაც ახორციელებენ. შვეიცარიული მედიის ცნობით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები შვეიცარიაში უკანონო თვალთვალის ფაქტზე დააკავეს. საქმე ეხება ციურიხში სასტუმრო მერიოტში სოზარ სუბარისა და ჟურნალისტ ვახტან კომახიძის შეხვედრას, რომელსაც ბიძინა ივანიშვილის პირადი უსაფრთხოების საკითხებზე ინფორმაცია უნდა მიეწოდებინა. ნოია ციური ჰერცაიტუნგი წერს, რომ შვეიცარიის პოლიციამ დააკავა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი, რომლებიც მოსასმენი აპარატურით იწერდნენ სუბარისა და კომახიძის საუბარს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან განსხვავებით ამ ფაქტს შვეიცარიის პოლიცია ადასტურებს. სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე უკანონო თვალთვალის გამო დაკავებული ქართველი აგენტები შვეიცარიიდან სამი კვირის შემდეგ გამოაძევეს. შვეიცარიიდან ქართველი სამართლდამცველების გამოძევების ისტორია ვახტან კომახიძის Facebook სტატუსით იწყება. ჟურნალისტი 2 აპრილს წერდა, რომ მისი წყაროს ცნობით ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილის ლიკვიდაციას აპირებდა. ცნობიდან ერთ კვირაში კოალიციის წევრი სოზარ სუბარი ადვოკატ არჩილ კვილაშვილთან ერთად ინფორმაციის გადასამოწმებლად ციურიხში ჩაფრინდა. შეხვედრა სასტუმრო მარიოტის მისაღებში შედგა. მოგვიანებით გაირკვა, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მათ სწორედ სასტუმროში უთვალთვალებდნენ. ადამიანები, რომლებიც ისმენდნენ, ბევრს ვერაფერს გაიგებდნენ, იმიტომ რომ მათ ინტერესი იყო ეთქობა, რომ საიდან გაჟონა ამ ინფორმაციამ და ვინ არის იქ შიგნით ამ ინფორმაციის წყარო, ამას ისინი ვერ გაიგებდნენ, თუმცა თავისთავად ის, რომ ჩამოვიდნენ და შვეიცარიაში ატარებდნენ მოსმენას, ეს არის კანონის ძალიან სერიოზული დარღვევა. შინაგან საქმეთა სამინისტრო თანამშრომლების დაკავებასა და დეპორტაციას კატეგორიულად უარყოფს. საწინააღმდეგო სამტკიცებენ მათი შვეიცარიელი კოლეგები. მათ უცხო ქვეყნის სამართალდამცველები სასტუმროში მოსასმენი აპარატურის აღმოჩენის შემდეგ დააკავეს. შვეიცარიის პოლიციას და უშიშროების უწყებას გაზეთ Neue Zürcher Zeitung-ში გამოქვეყნებული სტატიის ავტორი სილვია შტრიობერი ესაუბრა. შეხვედრის შემდეგ სუბარი და თანხლები პირები უკან გაფრინდნენ. ამის შემდეგ დააკავეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი. თან მოსასმენი მოწყობილობა ჰქონდათ. სამი კვირა დაკავებულები იყვნენ და შემდეგ მათი საქართველოში დეპორტირება მოხდა. ის რომ სოზარ სუბართან შეხვედრა ნამდვილად ჰქონდა, ვახტან კობახიძემ დამიდასტურა. სილვია შტიობერის გარდა ქართველი სამართლდამცველების დაკავების ფაქტი შვეიცარიის პოლიციამ მეცხრე არხსაც დაუდასტურა. 11 აპრილის ციურიხის შეხვედრის კიდევ ერთი მონაწილე ადვოკატი არჩილ კვილაშვილი ქართულ სამართლდამცველთა უკანონო ქმედებებზე საუბრობს. თვითნებურად უცხო სახელმწიფოს ტერიტორიაზე დაგეგმვა საგამოძიებო მოქმედების ან ოპერატიული სამძებრო ღონისძიების და ამ ღონისძიებაში მონაწილეობა არის უფლებამოსილების გადამეტება. ქართველი სამართლდამცველების უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე დაკავების ფაქტზე კომენტარი საგარეო საქმეთა სამინისტროს არ გაუკეთებია. მეცხრე არხის შეკითხვებს არ შვეიცარიაში საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობის ოფისში უპასუხეს.
ŠPS Gama, Vindgas, Im companii sucan romat sa aukcionze, ŠPS Burgi, Sheidzina de Saiden, Aksori, Kuris, Indafuznebul, companias milionebi. Gama, Romnis, Danfuznebel, Advocat, Gheorghe, Avlașulia, Burgi, Konebaši, 2 milioane, Shida, Samus, Dertia, Tasilari, Gada, Ihada, compania, Obšerul, Zona, Shoria, Tas, Tormetlis, Oddeux, Ivlisa, Ada, Registri, Rebuli. Isrom Gama, special grad Burgi, Dasa, Kutrebis, Tušekne, Ispaktis, Metroleps, Romisi, Dafuzneba, da Burgi, Daga, Dagabis, procesi, Erdraula, Daitsko. Burgis Konebis aukcionze gatanidan meore dges 26 ივლისს საჯარო რეესტრით ბაზაში ახალი კომპანია რეგისტრირდება. ŠPS Gama, დირექტორი გიორგი ყავლაშვილი. საჯარო რეესტრის მონაცემებით გამას დამფუძნებელი ოფშორულ ზონაში დარეგისტრირებული საარციო საზოგადოება TA Immobiliare SA. Სწორედ Gama მოიგო იძულებითი აუქციონი, რომელიც ორ აგვისტოს დასრულდა. ახლა შექმნილმა კომპანიამ 8 მილიონ 700 000 ლარად შეიძინა ბურჯის უძრავ მოძრავი ფონება. 7 ერთეული მიწის ნაკვეთი შენობა ნაგებობითა და 200 მეტი ავტომანქანი. საქმიანობის ძირითადი ფერვორი იდოგაგიდო უძრავი ფონების. ასე გახლავთ, ხო? გიორგი ყავლაშვილი არ საუბრობს ოფშორული კომპანიის დამფუძნებლებზე და არც Gama სამომავლო გეგმები აქვს გარკვეული. ამბობს, რომ ბურჯის ქონების ყიდვის სრული თანხა ჯერ კიდევ გუშინ გადაიხადა. თუმცა აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ გუშინ გავრცელებულ ინფორმაციაში არ იყო ნათქვამი, რომ კომპანია Gama თანხა უკვე დაფარა. Მესხრე ახთან ინტერვიუში გიორგი ყავლაშვილმა დაადასტურა, რომ სურვილი აქვს მოლაპარაკებები დაიწყოს ბურჯის პარტნიორ კომპანიებთან, ატუსა და ელიტა ბურჯთან, რომლებსაც ბურჯის გაყიდვით პრობლემები შეექმნათ. Tu că arsebos aseti neșem treva, dar tu șepese atu i kneba istu nebis imeli sva juridiuli peiri, ar mogu dins saku trebis arsebobis tam adasturebel dokumentacias, čueni gadac otileva da mokmedeva i kneba kanonieri. Interviu da ramdeni mesaci, Gamas directori, tavad da ukavši da elita burgis hemdlanelobas da mola paragabis da treba stkova. Ars, čuen varci na omdegi, šehod raze, magram aris erti piroba. Unda avides poliția, da, acum sunt probleme. Colapere unda mohtes, adamianul a dat sesiera. Avlașul s-a dat misa advocatul biuros, erteti rezonansul i s-a cunoscut ca șirdeba. Orita stertmetic li s-a pus și jaș șobis bral de bitaka pe bulma, fotoreporti oreba, molot ne-l-a uariganat schade, stau ienti advocate bismul s-a curebaze. Abișem de Irak nida, natia de denize bis interese bis dasua, avlașul s-a advocatul biuros advocate pataițes. Sura cursit izi dasua, tavat avlașul mai tava. Jaș șobis bral de bitaka pe bulma, fotoreporti orebi, s-a samarcom, s-a procesul garige bisede gata visupa. Avlașul s-a advocatul s-a cmielo bașirom, s-a Are ერთი რეზონანსული საქმე უკავშირდება, ხშირად სამართლებრივი დავა პროკურატურასთან საპროცესო გარიგებით სრულდება. Urdis teritoriaze Andromde recebien axsulebis biuro da datsvis poliția tsuxal mteli gamis ganmalobashi Burgis teritoriidan kompaniis kutnili avtomankanebi gaqavda, tumtsa rato mimdinareobda es protsesi gamis saatebshi amaze pasuxi aravis ara aks. Uprometis medias mushaobashits ki ushlidnen khals. Საახსრულებლო ბიუროს თანამშრომლები დაცვის პოლიციასთან ერთად ელიტა ბურჯში დილიდან იმყოფებიან. კომპანიის იურისტები ბიუროს დადგენილებას თხოვენ, სადაც მითითებული იქნება ოფიციალური მიზეზი, თუ რატომ აკონტროლებენ სტრუქტურის თანამშრომლები ტერიტორიას. დღესვე საქმის შესწავლა სახალხო დამცველის აპარატმა დაიწყო. Permanentul აგრძელებენ ზეწოლას ჩვენ ბიზნეს საქმიანობაზე და ცდილობენ, რომ სამეწარმეო საქმიანობა შეწყვიტოს კომპანია ელიტა ბურჯმა. შესაბამისად, სახალხო დამცველის ოფისიდანაც და ბიზნეს ომბუდსმენიდან ვითხოვთ აღნიშნულ ფაქტებზე მისცეს სამართლებრივი შეფასება. დილიდან ელიტა ბურჯის მიმდებარე ტერიტორიაზე შავ ფორმაში ჩაცმული პოლიციელებიც გამოჩნდნენ. აფი რეაგირებით ფაქტზე საქართველოს პოლიციის თანამშრომლებმა. Ახსრულების ეროვნული ბიუროს განცხადებით ეს რიგითი პროცედურაა, რათა შენობა ახალ მფლობელს გათავისუფლებული დახვდეს. ბიუროს თანამშრომლებს მთელი ღამის განმავლობაში გაჰყავდათ ŠPS ბურჯის ავტოფარეხიდან კომპანიის კუთვნილი მანქანები. მიზეზი ბურჯის აუქციონზე გაყიდვა გახდა. ისინი მუშაობაში ხელს ჟურნალისტებსაც უშლიდნენ, დაზიანებულია მეცხრე არხის კამერაც. Ugațau, tu ai gitcos să gadaui. Camera, gata. Ელიტა ბურჯის იურისტის განცხადებით, გუშინ ღამით პოლიციის ორმა თანამშრომელმა სპეციალურად ავარიული სიტუაცია შეუქმნა. ამის შესახებ იმედა ნიკურაძემ განაცხადა ისანი სამგორის პოლიციაშიც შეიტანა. პოლიციელები მან დღეს ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე ამოიცნო. კამერების გამოჩენისთანავე მათ კომპანიის ტერიტორია დატოვეს და გვერდით მდებარე ისანი სამგორის პოლიციის შენობას შეაფარეს თავი. ორი ჯიპის მხრიდან კონკრეტულად
ისეთი მანევრის გაკეთება, რომელიც ყოველ შემთხვევაში უნდა გაგვეჩერებინა ავტომობილი. თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენს დაკავება საპირებია? რა თქმა უნდა. ელიტა ბურჯში დღეს ტერიტორიის შემოღებაც დაიწყეს. კერძოდ ერთმანეთისგან გამოიყო ბურჯისგან ჯარით აღებული ტერიტორია და ელიტა ბურჯის კუთვნილი შენობები. შეპესე ბურჯის აუქციონზე გაყიდვით სამსახურის გარეშე 700-მდე თანამშრომელი დარჩა. 4 წელი აგვისტოს ომიდან კითხვები, რომელიც დღემდე აწუხებს ქართულ საზოგადოებას, ვინ დაიწყო ომი და შესაძლებელი იყო თუ არა ომის თავიდან აცილება. კაფეო პასუხები დღემდე არ არსებობს, მით უმეტეს რომ მკვეთრად განსხვავდება საქართველოს ხელისუფლების რიტორიკა და ევროკავშირის კომისიის დასკვნა. ევროკავშირის ეგიდით შექმნილი აგვისტოს ომის შემსწავლელი კომისიის დასკვნით საბრძოლო მოქმედებები 8 აგვისტოს გამთენისას ქართულმა მხარემ დაიწყო, თუმცა წინ ამას რუსული პროვოკაცია უძღოდა. რამდენად შეესაბამება ტალიავინის კომისიის დოკუმენტის ეს ნაწილი სიმართლეს? 2 აგვისტოდან 6 აგვისტოს ჩათვლით ყუმბარტყორცნებიდან ქართული სოფლების მიმართულებით ცეცხლი გაიხსნა. 7 აგვისტოს სახელმწიფო მინისტრი თემურ იაკობაშვილი რეგიონში ქართულოსური პირდაპირი მოლაპარაკების გამართვას მოითხოვს, თუმცა ცხინვალი მონაწილეობაზე უარსამბობს. იმავე დღეს ქართული სამშვიდობო ძალების მეთაური კონსტიტუციური წესრიგის დამყარების შესახებ განცხადებას აკეთებს. ვათხოვნები, რომ დამზარიყავით მოლაპარაკების მაგიდაზე, მაგრამ ამ ყველაფერს უკუ რეაქცია ეძლეოდა, გამომდგმული სროლები იყო, ქართულმა წარმომავალ სტრუქტურებმა გადაწყვიტა კონსტიტუციური წესრიგი აღადგინოს მთელ რეგიონში. 8 აგვისტოს დილის ოფიციალური მონაცემებით ქართული საჯარისო ნაწილები ცხინვალს სრულად აკონტროლებენ. თუმცა სამხედრო დაპირისპირებაში რუსეთის საჯარისო შენაერთები, მათ შორის 58 არმია, მძიმე ტექნიკა და ავიაცია ერთვება. ვრცელდება ინფორმაცია ქართული მხრიდან 27 მშვიდობიანი მოსახლის დაღუპვის შესახებაც. ჩვენ გვაქვს ყავს დაღუპულები, ჩვენ გვაქვს ხვერპლი და მრავალი ადამიანია დაჭრილი, მრავალი შვიდობიანი ადამიანის სახლია დაზიანებული ან დანგრეული. 12 აგვისტოს საერთაშორისო საზოგადოებისა და საფრანგეთის პრეზიდენტის შუამავლობით თბილისსა და მოსკოვს შორის საომარი მოქმედებების შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას მიაღწიეს. ვინ დაიწყო ომი? ევროკავშირის ეგიდით შექმნილი საერთაშორისო კომისიის დასკვნაში აღნიშნულია, რომ სამხედრო მოქმედებები ქართულმა მხარემ დაიწყო, ხოლო რუსეთმა კონფლიქტის ესკალაციას შეუწყო ხელი და საქართველოს საზღვრები დაარღვია. აგვისტოს ომის შემსწავლელი დროებითი საპარლამენტო კომისიის წევრი ნიკა ლალიაშვილი აცხადებს, რომ ტალიავინის კომისიის დასკვნა ზედმიწევნით ზუსტია, თუმცა შეფასებითი ნაწილი სადაო. იყო საკითხები, მთელი რიგი საკითხები, რაშიც ჩვენ მას არ ვეთანხმებოდით, კერძოდ იქ იყო ცხინვალის და ბომბის თემა, ფაქტობრივი მასალა მეტყოლებს საწინააღმდეგოს და დასკვნა საწინააღმდეგო გაკეთდა ტალიავინის კომისიის მიერ. იყო კიდევ რამდენიმე საკითხი, ასე ვთქვათ, წინა სამხედრო ხასიათის, რაშიც ჩვენ კომისიას არ დავეთანხმეთ. დასკვნაში ძალიან კვალიფიცირებულად არის გაანალიზებული მთელი ისტორია ამ ომისა. ომი მოგეხსენებათ, ერთ დღეში არ იწყება. თუ კარგად წავიკითხავთ, პასუხისგებლობის მეტი წილი რუსეთსეა მინიშნებული და მითითებული. რა თქმა უნდა, საქართველოსაც ასე თქვა თავისი პასუხისგებლობის წილი ეკუთვნის და ესეც ობიექტურად არის იქ სავსებით აღნიშნული. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ხუთდღიან ომში ქართულ მხარეს 1700-მდე დაჭრილი და 400-მდე დაღუპული სამხედრო მოსამსახურე და მშვიდობიანი მოსახლეა აღრიცხული. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც 4 წელია ქართულ საზოგადოებას აწუხებს, შეიძლებოდა თუ არა რუსეთის შეარაღებული ძალებისთვის მეტი წინააღმდეგობის გაწევა? ვეტერანები არსებული რესურსების გამოუყენებლობასა და პოლიტიკოსების მხრიდან სამხედროების საქმეში უხეშ ჩარევაზე საუბრობენ და ხელისუფლებას საფრთხეების არაადეკვატურ შეფასებაში ედავებიან. თადარიგის ოფიცრები 2008 წლის ომში დაშვებულ შეცდომებზე. თავდაცვის ექსმინისტრი გიორგი ყარყარაშვილი პირველია, რომელმაც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომს წიგნი მიუძღვნა და საქართველოს შეიარაღებული ძალების მოქმედება საათობრივად ასახა. ომიდან 4 წლის შემდეგ საბრძოლო მოქმედებების ანალიზისას ყარყარაშვილი მიიჩნევს, რომ პოლიტიკური მართლობის შეცდომამ რუსეთს აგრესიის განხორციელების საფუძველი მისცა. მართლობა იკარგება, ავშირგაბმულობა და საშუალო რგოლის სისუსტე ხდება იქ, სადაც ოპერაციის წინა პერიოდი, სვლელო და ოპერაციის სვლელობა არასწორად არის გააზრებული და არასწორი შინაარსით ტარდება. გადამდგარი სამხედროები მიიჩნევენ, რომ 2008 წელს ოფიცრების მიერ წარდგენილი გეგმის უარყოფამ ფატალური შედეგი გამოიწვია. თავდაპირველი გეგმის მიხედვით აგრესიის შეჩერება ცხინვალის ფლანგებიდან იგეგმებოდა. ძალების გაერთიანება გუფთის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა მომხდარიყო. შემდეგ კი ერთობლივად როკის უღელტეხილი ჩაეკეტათ. თადარიგის ოფიცრების შეფასებით ამგვარი ოპერაცია უპასუხებდა ყველა კითხვას. პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ კი წარდგენილ გეგმაზე უარი თქვა. დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის რეგიონში საბრძოლო მოქმედებების ჩასატარებლად გეგმა იყო კარგი. გადაწყდა საბრძოლო მოქმედების გეგმის შეცვლა და საკმაოდ მძიმე
ფაქტორით, ქალაქის აღებით. Georgi Qarqarashvili ambobs rom politikuri martvelobis mier rusuli saptxi adekvaturat ariqo gaazrebuli, ris gamot shemdgomshi jaqvseburat moxta shetsdomebis dashveba, rogo strategiul aseve operativul doneze. Titkmes qualgan kartuli armia bevrad uketesat iqo momzadebuli. Rom ara strategiuli sabedisero shetsdomebi, rodesats ver iqo danakhuli khasiati omis da am khasiatidan gamomdinari ariqo sabzolo amotsanebi iseti dasmuli da shetevis mimartulebebi shercheuli romelits aogonishnea vinitsis es upro saintereso ikneboda chemtvis Tadarigis ofitserebi shetdomat miichneven meore brigadis senakidan aghmosavlet mimartulebaze gadasrolasats, ramats okupantebs dasavlet sakartvelosh daupkolebda chechrisa da meore frontis gakhsnis sashvaleba mistsa. Zdahol Sahem Spodroshebi Dashobulik Nabashasavam Sigankarguleba Sakartlos President Magamos Sagankarguleba Stanahmatorietas Rvatlis Augustos Sakartlos Damuk de Blobisada Ertianovic Tisbuzolashi Dagobultak Sonis Pati Semis Nishneb Shvidaru Augustos Teli Sakartlos Mashtabi Dashoba Sahem Spodroshebi Natkomea Presidentis Administratsiis Ganchadebashi Dresdahol Partieta Didnetlis Aseve Shecherebuli Aks Archemu Kampaniebi. Михаил Саакашвили დღეს თავდაცვის მინისტრ დიმიტრი შაშკინთან ერთად კასპში 2008 წლის რუსული აგრესიის დროს დაღუპული ქართველი ჯარისკაცის გელა თიგიშვილის დაკრძალვის ცერემონიალს დაესწრო. საქართველოს შეერაღებული ძალების საპატიო ყარაულმა 2008 წლის რუსული აგრესიის დროს დაღუპული სამხედროს ხსოვნას საგანგებო ზალპით მიაგო პატივი. უფროსი სერჟანტი გელა თიგიშვილი ამ დრომდე უგზო უკვლო დაკარგულად ითვლებოდა და მისი იდენტიფიცირება დნმ-ის ანალიზის საფუძველზე მოხდა. გელა თიგიშვილი საქართველოს შეერაღებულ ძალებში 2006 წლიდან მსახურობდა დაჯილდოებულია მედლით სამშობლოსათვის თავდადებული და ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით. დნმ-ის ანალიზით ამოცნობილი კიდევ ერთი ქართველი ჯარისკაცი სერჟანტი ზურაბ ტურაშვილი რამდენიმე დღეს წინ დაკრძალეს. Tandreshvili 2008 წლის 11 აგვისტოს სოფელ შინდისის რკინიგზის სადგურთან რუსეთის არმიის დანაყოფისა და ქართული შენაერთების ცნობილი შეტაკება მოხდა. მაშინ საქართველოს 17 ჯარისკაცი დაკარგა. აგვისტოს ამ ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი შეტაკების მოწმე შინდისელი ახმეტ ხუციშვილიც იყო. სწორედ ამ ადამიანმა მოახერხა ამ შეტაკების შედეგად დაჭრილი ქართველი ჯარისკაცების გამოყვანა. საკუთარი სიცოცხლის საფრთხის მიუხედავად ახმეტ ხუციშვილს და მის თანასოფლებს არც ერთი დაჭრილი ჯარისკაცი შეტაკების ადგილას არ დაუტოვებიათ. Ahmeta Khutsishvili, romelits Shindises Rkinigzis Sadguridan, 50 metrshi tskhovrobs, chventan saubrisa shetakebis dges da detalebs ixsenebs. Daakhlobit 4 shnakhovari iqo, ai im gzaze savse iqo 2008 tsulis avgustos 11-shi zerosis tankebi da BTR-ebi. Ai khmauze gadmovedit binebidan, eti 2 tankma tsago gagvasro tsina BTR-mo. Kho da gamovedit ikidan gamovexede savse iqo da me megona chvenebi arian. Ahmetas მონაყოლის მიხედვით რუსული მძიმე ტექნიკის კოლონა ცხინვალისკენ მიმავალი ქართული შენაერთი შენიშნა და შინდის ზერკინიგზის სადგურთან ჩასაფრება მოუწყო. ეგერ აიქიდან მოდიოდნენ ჩვენები და აი ესე კალონა ეხლა რომ აი ესე გზაზე ეხლა ცოტა თეთრი მანქანა რომ დგა, ცოტა გამოსადება თუ და პირველი მანქანა იქა აფეთქეს და მე დანარჩენი მიყვნენ 12 მანქანა იმ დღითვე აფეთქეს რა. Შეტაკების ადგილას შენობებს დღესაც ატყვია რუსული მძიმე ტექნიკის კვალი. სუბუხად შეიარაღებულ ქართულ ჯარისკაცებს ბრძოლა რუსული ტანკებისა და ჯავშან მანქანების წინააღმდეგ უწევდათ. ამაში ხედი ეგრე როგორ დაღუნული ეს რაღაცა რომ მოხვდა და მე იქ სკვაზ ნოიზ გავუარა. ბრძოლა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. სწორედ ჩინდისი იყო მეორე ქვეითი ბრიგადის ნათლისა და ნათლურის ცნობილი გმირობის ისტორიის მოწმე. სისხლის კვალს ამ კედელზე ახლა შეამჩნევთ. მაშინ როდესაც რუსები დაჭრილი ქართველი მეომრების დასახვრეტად ამ ადგილს მოუახლოვდნენ, ალექსანდრე ონიარმა და რომან ზოიძემ ერთმანეთს ხელი გადახვიეს და თავი ხელყუმბარით აიფეთქეს. იმიტო გადარჩნენ ეს ბიჭები, ეს დაჭრილები, თორე სულ ყველასთან მივიდოდნენ დაჭრილებთან. ახმეტა ხუციშვილმა და მისმა თანასოფლებებმა დაჭრილების გამოყვანა 11 აგვისტოს ღამესვე სცადეს. აი რომ დავინახავდით რომ ბეტერმა გაიარა უკვე ჩვენ აქ ვქონა დაახლოებით 10 წუთამდე დროი მაქსიმუმი დაჟემაგდენიცა.
შინდისელებს დაღუპული ქართველი ჯარისკაცების დაკრძალვის საშუალება რუსმა სამხედროებმა არ მისცეს. მათი გაზმოსვენება მხოლოდ 17 აგვისტოს პატრიარქის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. ახმეტა ხუციშვილი სამოქალაქო ღირსების ორდენზე იყო წარდგენილი, თუმცა ეს ორდენი მას დღემდე არ მიუღია. ადამიანი მაღლა უნდა იყოს მართალი ღმერთთანა, თორე ვინაც დაიკიდებს და ვინც რას დაკიდებენ, აი ჩვენთვის მნიშვნელობა არა აქვს. კონკრეტულად 19900-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. ბონდო შალიკიანის კოლობის ერთ-ერთ ვერსიად კრიმინალური გარჩევა სახელდება. პირველ ვიდეო მასალას შემთხვევის ადგილიდან მინსკის ტელევიზია ავრცელებს. ძმის კვლობის შესახებ ტელეფონით ჩაიტყო ბონდო შალიკიანის და ამ როგორც როზა შალიკიანმა განაცხადა, ტელეფონით უთხრეს, რომ მისი ძმა წუხალ საკუთარი ბინის წინ მოკლეს. საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრის ბონდო შალიკიანის კვლობის შესახებ ინფორმაცია დღეს გავრცელდა. ინფორმაციის მიხედვით მინსკში შალიკიანთან ერთად მოკლულია მისი თანხლები კავკასიური გარეგნობის მამაკაცებთან. ტყებულის ყოფილი მაჟორიტარი ბონდო შალიკიანი 2004 წელს სპეცოპერაციისას დააკავეს. მაშინ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით შალიკიანის სახლში ცეცხლსასროლი იარაღი აღმოაჩინეს. ბოლო წლებში შალიკიანი საზღვარ გარეთ ცხოვრობდა. подробности заказного убийства в наших сербах приблизительно в 1 დაზარალებული ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენიმე მათ შორის თავში გასტროლით არის მოკლული. უკვლობა დღეს დაახლოებით 1 საათზე და 10 წუთზე მინსკში კუზმი ჩორნაიას 31 საცხოვრებელი სახლის ეზოში მოხვდა. კაცი მონატრებული საკუთარ მიწაწყას, საკუთარ მშობლებს, გარდაცვლილ ძმას, აწიოკებული ოჯახით იქაც არ დაგვასვენეს. თუ ეს ასეა და ჩემ ქმარს რაიმე სჭირს, ოღონდაც მე ახლა არ შემიძლია რაიმე ვთქვა, მე თვითონაც არა ვარ საქმის ყურში, ხედავთ რა დღეში ვარ, მაგრამ ხალხმა უნდა იცოდეს. ბონდო შალიკიანს თუ რამე დაემართა, შეეწირა საქმეს, პატიოსან ცხოვრებას და საქართველოში მართლა ძალიან ბევრი სიკეთე გააკეთა და მისი სიკეთე მოეფინება წინ თავის შთამომავლობას და მისი ცოდვით ვერ გაიხარებს ის, ვისაც მის უბედურებაში ხელი ურევა დაწყებული იქედან, როდესაც წაგვართვეს მთელი ქონება. მონოპოლიზირებული სახელმწიფო სიმბოლიკის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა სახალხო დღესასწაულების მითვისებას ცდილობს. 4 აგვისტოს შუამთავაზე მართველი პარტიის აქტივისტებმა ბიძინა ივანიშვილი როგორც ოპოზიციონერი არ შეუშეს. ამის შემდეგ კი პარტიის ხელმძღვანელობამ შუამთავა საკუთარ პარტიულ ღონისძიებად გამოაცხადა. მისი დაფინანსებით ჩატარდა სახალხო ზეიმი, რომელსაც ხელისუფლება საკუთარ პარტიულ დღესასწაულად ასახებს. ამას სანდრო კაკაბაძე არ ყვავდა. შუამთავაზე მისაწოვი ბანერი ხულოში ჯერ არ ჩამოუხსნიათ. სახალხო დღესასწაულზე ყველას ეპატიჟებოდნენ, თუმცა საბოლოოდ იქ მოხვედრა მხოლოდ პარტიული ნიშნით აღმოჩნდა შესაძლებელი. ბიძინა ივანიშვილი დღესასწაულზე არ შეუშვეს. ქართული ოცნების ლიდერს ბილეთად ნაციონალური მოძრაობის მიერ დარიგებული ქუდიც კი არ გამოადგა. საკუთარი აქტივისტების მოქმედებას ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ასე ხსნის. იქ ბეშუმობასთან ერთად ტარდებოდა პარტიული ღონისძიება და ამის დადასტურებული იყო ის მაისურები, ის კეპები, მიგვაჩნია რომ ადგილი ჰქონდა ქართული ოცნებისგან ცდელობას, რომ პარტიული ღონისძიება ხელშეშლა ყოფილიყო. შუამთობა ბეშუმში ტრადიციული დღესასწაულია. სახალხო ზეიმს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და აჭარის მთავრობა ერთობლივად აფინანსებენ. კულტურის სამინისტრომ მოიწვია სოფო ხალვაში ნატო გელაშვილი, თეატრალური კვარტეტი დავით არჩვაძესთან ერთად და შესაბამისად ჰონორარით თვითონ უზრუნველყოფა. საქართველოს სიმბოლიკის მონოპოლიზირება ხდება იმის ნაციონალური მოძრაობის მიერ. ბიუჯეტიდან დაფინანსებული სახალხო დღესასწაულის გაპარტიულების მცდელობა სულ არ უკვირს ფსიქოლოგ მარინა ჩიტაშვილს. მისი აზრით საქვეყნოს და პარტიულის გაიგივება ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე დაიწყო. როდესაც ხუთჯვრიანი დროშა სახელმწიფოდ გამოაცხადა, პარტიისთვის კი ახალი დროშა არ შეუქმნია. ნაციონალურ მოძრაობას ხარს უჭერს ბოლო გამოკითხვებით 51%, ხო? დანარჩენი 60%, რომელიც არ უჭერს ხარს პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობას, მათი დროშა სხვანაირია? მე ჩემი ქვეყანაც მიყვარს, ჩემი დროშაც და სახალხო დღესასწაულებზე სიარულის. გამოსო ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერი ვარ.
Ormoci politicuri gaertianeba da mati sarchevno nomrebi centraluri sarchevno komisiis 15 წლის ღრი შედეგად საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის სურვილ პარტიებს საკუთარი ნომრები მიენიჭათ. წლის ღრში 40-დან 3 ციფრი არ მონაწილეობდა 5, 7 და 10 ნომრების მფლობელთა ვინაობა წლის ღრის დაწყებამდე იყო ცნობილი. Საარჩევნო კოდექსის მიხედვით წინა საპარლამენტო არჩევნებში ყველაზე მაღალი შედეგის მქონე სამმა პარტიამ ნაციონალურმა მოძრაობამ, ქრისტიან-დემოკრატიულმა მოძრაობამ და კონსერვატიულმა პარტიამ კანონით მინიჭებული უფლება გამოიყენა და იგივე ნომერი დაიტოვა. Ridic 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში სარგებლობდა კონსერვატიული პარტიის საარჩევნო ნომრით 7 ისარგებლებს კოალიცია ქართული ეცნობა. ყველაზე სასურველი პირველი ნომერი კახა კუკავას თავისუფალ საქართველოს ერგო იმის მიუხედავად რომ წლის ღრაზე არ გამოცხადდა ნომრები სამ პარტიას მათ შორის ბურჯანძის დემოკრატიულ მოძრაობა ერთიან საქართველოსაც მიანიჭეს. 7 ნომერი არის კოალიციის საარჩევნო ნომერი, ამას შეთანხმებული ვართ კოალიციის ყველა სუბიექტი დაწყებულის ქვეყანას გაპირება ჩვენი ნაბიჯდი მასალების რო ნახოთ თუ მაისურები ნახოთ რომ ყველგან 7 ნომერი წერია. უბრალოდ სანამ კოალიცია ოფიციალურად გაფორმდება და ორი კვირის მანძილზე, რა ვიცი, მაინც ავიღოთ ყოველ შემთხვევაში პარტიული ნომერი, თუ კი რამეში გაჩნდა მისი გამოყენების საჭირო. ნაციონალურ მოძრაობას არ ამოიღია ნომერი, ის არ მონაწილეობდა წელს კრაში, რადგან მან გამოიყენა უფლება, რომელიც მას ჰქონდა მინიჭებული საარჩევნო კანონმდებლობით. Та дайтова цин арчевнები საპარლამენტო არჩევნებში რაც ქონდა მას ნომერი მიცემ ნომერი 5 და შესაბამისად ამ არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას ექნება ნომერი 5 წილის კრით მოგვენიჭა 38 ნომერი და მე დარწმუნებული ვარ ლეიბორისტული პარტიისათვის ეს იქნება გამარჯვების ნომერი როგორც მთელი საქართველოსათვის სურფასო დიღმელებო ადგილობრივი არჩევნების წინ მე დაგპირდით რომ თქვენთან ერთად გადავარჩენდით დიღმის ტყეპარს განადგურებისგან ეს უნიკალური პარკი არის ერთ-ერთი უკანასკნელი მწვანე ზოლი რომელიც შემორჩა თბილისს ასე ეწყება წერილი რომელიც დიღმელებს მიხეილ სააკაშვილმა საკრებულოს თავმჯდომარეობის პერიოდში მიწერა პრეზიდენტს დღეს პირობა ადგილობრივმა მოსახლეობამ შეახსენა დიღმის ტყეპარკში რამდენიმე დღის წინ შემოღებული ნაკვეთებიდან ერთი დღეს აიღეს თუმცა ქალაქის უმნიშვნელოვანეს სარეკრეაციო ზონაში ცხვრის ფარის და ღია კანალიზაციის არსებობის პრობლემა კვლავაც აქტუალური რჩება ეს იყო გუშინ მიტაცებული ტერიტორია. დიღმის ტყეპარკში ახლა შემოღებული ნაკვეთი ამ დროისთვის უკვე აღარ არსებობს. ქალაქის ზედამხედველობის სამსახურმა რამდენიმე საათის წინ მიწის მესაკუთრეს ღობე მოაშლევინა. ღობე და კანალიზაცია ტყეპარკში დღეს ხმაურიანი გარჩევის მიზეზი გახდა. აგერ არის ორმო. ღობე შემეშალათ, ვაღიარებ, შეიძლება არასწორად გავოლე, რაღაც კვადრატულობით იყო, რაღაც მეტრ ნახევრით. გოვიდა მე ის გამოფლებოდა. თხოვეს რომ არასწორად არის. და დღეს მე გავუკეთე დემონტაჟი. მაგის პრობლემა კანონს არ ვეწინააღმდეგებთ, რამე დავაშავეთ დავაღებ. გაგვეპარა კანონის იმასაც დავჯერმდებით, იმასაც გავაკეთე. ჯარიმის გადახდა არ შველის თუ სიბინძურე დაიღო. დიღმის ტყეპარკში ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ქართული ოცნების წევრებიც იმყოფებოდნენ. მოსახლეობამ დღეს პრეზიდენტის დაპირებებით გაიხსენა. არავითარ შემთხვევაში ბუზი არ გაჭაჭანდებაო მოსახლეობას მისცა ამისი ბევრი გარანტია. კარგი იქნებოდა რომ შეგვეხსენებინა დაპირება რომ შეასრულოს. საბოლოო ჯამში რომ თლიანად თვითონ ტყეპარკს მოუაროს. გული მტკივა როგორც ძველ მაცხოვრებელს რომელმაც ეგ რამდენი წელი გავატარე. მერიის კორუმპირებულმა მოხელეებმა რამდენიმე წლის წინ დიდი ქრთამის სანაცვლოდ დოკუმენტების გაყალბებით პარკი გაყიდეს ნაკვეთებად. მოვადრო და მექნება შესაბამისი ძალაუფლება, რათა უზრუნველყო რომ ეს ხალხი აღმოჩნდნენ ციხეში. ძალიან მინდა გთხოვოთ რომ თქვენც დაგვეხმაროთ, რათა ერთად დავიცვათ ჩვენი ბავშვების მომავალი. ნათქვამია სააკაშვილის მიერ დიღმელებისთვის 2003 წელს მიწერილ წერილში. ვინც თავის სიტყვას არ იცავს, მას ნუღარ დაუჯერებთ. ყველაზე უკეთესი გამოსავალი იქნებოდა კანონით, ტყეპარკისთვის და მსგავსი ადგილებისთვის, დაცული ტერიტორიის სტატუსის მინიჭება, რათა აი ვისაც როგორ მოეპრიანება, მერე ისე ვეღარ მოიქცეს. ეს არ არის აუზის აშენება ან კანალიზაცია, ეს არის ტყეპარკის დაპყრობა. ამ ხალხს უნდა ეს ტერიტორია. სანამ იარსებებს ეს ზოლი, იარსებებს ეს პრობლემა. ახალი ღობის მოშლის მიუხედავად, ღია კანალიზაციის არხი და ცხვრის ფარა დიღმის ტყეპარკისთვის ჯერჯერობით მოუგვარებელ პრობლემად რჩება. ჟურნალისტი ნანა ფაჟავა ზუგდიდის პოლიციის მთავარ სამმართველოში დაკითხვაზე დაიბარეს. მაესტრო სამეგრელოს ბიუროს რეპორტიორ სამანტყოფო სეზოში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით მოწმის სახით ამ წუთებში კითხავენ. დღეს ზუგდიდის მრავალპროფილური საავადმყოფო სეზოში ფაჟავა დაზარალებული პაციენტის ნათესავთან ინტერვიუს იწერდა, როცა მასთან უცნობი პირები მივიდნენ და კამერით ჟურნალისტის გადაღება დაიწყეს. მოგვიანებით გაერკვა, რომ ისინი სამეგრელოს მედია ორგანიზაციის აქტივისტები იყვნენ, რომლებიც საკუთარ თავს ჟურნალისტებად მოიხსენიებენ. ნანა ფაჟავას რამდენიმე დღეა გაურკვეველი პიროვნებები რეპორტაჟ
მოსახლეობის მომზადების დროს დასდევენ და მის სამსახურებრივ მუშაობას აფიქსირებენ. ფაჯავამ მათ გადაღების შეწყვეტა რამდენჯერმე მოსთხოვა, რის შემდეგაც კამერას მიკროფონი ჩაარტყა. ფაქტის შემდეგ მედია ორგანიზაციამ ფაჯავას წინააღმდეგ სარჩელი პოლიციაში შეიტანა. ინციდენტთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია გამოხატა ტელეკომპანია მაესტრომ, რომელმაც განაცხადა, რომ მომხდარი მათთვის მიუღებელია და არ შეესაბამება არხის სტანდარტებს. მაესტრომ მზადაა მედია ჯგუფს ტექნიკის დაზიანების შემთხვევაში ზარალი წაუნაზღაუროს. დამირეკა ზუგდიდის პოლიციის სამმართველოს გამომძიებელმა, რომელიც გამეცნო პაატა დარასელიათი და მითხრა, რომ დაბარებული ვარ პოლიციის სამმართველოში იმისათვის, რომ დამკითხონ მოწმის სტატუსით დღეს ზუგდიდის სამედიცინო ცენტრში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. მალხაზ ბასილაიას სააგენტო სმოჯი დღეს აფინანსებს სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი გურამ მისაბიშვილი, რომელიც ასევე არის მალხაზ ბასილაიას შვილის ნათლია და ფაქტიურად, ფაქტობრივად არის გურამ მისაბიშვილის ოჯახის წევრი. შულმკვდარი დედის პროტესტი ბადრი ტავიძის დედა ფეხით სროლობას განაგრძობს შვილის დაღუპვის მიზეზის გასაგებად. ქეთევან გადელიას იმედი აქვს, რომ პრეზიდენტი მას მიიღებს და დაეხმარება. პროტესტის ამ ფორმას დაღუპულის დედამ ორი თვის წინაც მიმართა, თუმცა მაშინ ზუგდიდიდან ზესტაფონში ჩასული გააჩერეს და დაპირდა, რომ 6 აგვისტოს საქმის გამოძიება დასრულდებოდა. რვა თვე აშვილო და უკვე არც არაფერი სიტყვა არ არის ჩემგან მიწოდებული მასგან, რომ რა დაემართა ბადრი ტავიძეს პირველ რიცხვში. ამას მიხედვით მე ჩემ პრეზიდენტთან მივდივარ ფეხით, იმიტომ რომ ჩემი შვილის ამბავი გამიხსნას. დაღუპულის დედა და პრეზიდენტთან შესახვედრად უკვე მეორე დღეა ფეხით მოდიან. დედაშვილი გუშინ დილით რიგოთიდან დაიძრა სწორედ იმ ადგილიდან, სადაც ორი თვის წინ გააჩერეს და დახმარებას დაპირდნენ. ორი თვის წინ დედაჩემი გამოაბრუნეს იმ პირობით, რომ ორი თვის მერე დაადგენდნენ, რასგან გარდაიცვალა, მაგრამ ორი თვის მერე 6 დღეს გადაამატეს და კიდევ არაფერი არ დავადგინეს და მე ძულებული გავხდით, რომ წამომწულიყავით ფეხით და გაგვეგზავნებინა გზა ფეხით. ფეხით ცვლეობისას 2-3 საათში ერთხელ დედაშვილი ისვენებს ქეთევან გადელიას, ფეხის ტკივილი აწუხებს. საჭმელს კი გზად მაღაზიაში ყიდულობენ. ერთი შვილი მოუკალიშვილო უკვე აი მომიკლეს და აი ეს მეორე შვილი კიდე მოუკალი ჩემ გვერდზე რავკნა. დედა ეცოდებოდა გვერდზე არის სულ ტკივა ფეხები. აი შვილები. ერთი შვილი დაუმარხე და ახლა მეორე ღმერთმა დავიმპაროს, მაგრამ ჩემ გვერდზე მოკდება ბავშვი. დედაშვილის ერთადერთი მოთხოვნა ბადრი ტაბიძის გარდაცვალების მიზეზის დადგენაა. 24 წლის ტაბიძე ზუგდიდის საავადმყოფოში ქალატვინის მძიმე ტრავმით გარდაიცვალა. ოჯახი ამბობს, რომ ის მოკლულია. უნდა მივახციოთ პრეზიდენტთან, რომ ფეხი გასიებული ნახავს, გზას ნასიარულებს ნახავს და ეგე მიმიღოს და ეგე ჩემ შვილს დაადგას სასროლი, რომ ვინ მოკლა და რაზე მოკლეს ის, რომ მაინც რომ გავიგოთ რა ჩემ შვილს დაეშველებას. გუშინდელი ხამე დედაშვილმა ხაშუში გაათია, ადგილობრივებმა შეიფარეს. უახლოეს დასახლებამდე 20 კილომეტრი დარჩათ გასავლელი აბდომ, სად გაათევენ დღევანდელ ღამეს თავადაც არიციან. რიყის პარკში მუსიკალური თეატრისა და საგამოფენო ცენტრის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. ახალი შენობები პარკში იტალიელი არქიტექტორის მასიმილიანო ფუქსასის პროექტით ჩნდება. ამ არქიტექტორის პროექტებით მიმდინარეობს იუსტიციის სახლების მშენებლობაც. სპეციალისტები რიყაზე მიმდინარე მშენებლობას აფასებენ და ამბობენ, რომ თანამედროვე ტიპის არქიტექტურამ ძველ თბილის იერსახე მთლიანად შეუცვალა. გელა გაგოშვილი უკვე მეათე წელია მთაწმინდაზე ნაღის ხიდის. ძველი თბილისის ხეც ყოველდღე უყურებს და ამბობს, რომ ახალ მშენებლობებთან შეგუება უჭირს. ერთადერთი რაც კაი არის, ერთადერთი გაკეთდა ეს სამება. მეტი ნუ ახლა რომელია ისეთი, აი პირიქით რო დაგისხვა კითხვა, აი რომელი მოქნოს არქიტექტურულად? არც ერთი. ძველ თბილისში მუსიკალური თეატრისა და საგამოფენო ცენტრის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. კულტუროლოგი ცირა ელისაშვილი ამბობს, რომ ახალმა მშენებლობამ ძველ თბილისის სახე მთლიანად დაუკარგა. ნებისმიერ არქიტექტორს ეძლევა მოცულობა და მოცემულობა, სადაც ის უნდა როგორც შემოქმედი, ასე ვთქვათ, იყოს თავისუფალი. მაგრამ აი ეს არის მთავარი, რა მოცემულობა ეძლევათ. თუ ამ მოცემულობაში წერია, რომ ლანდშაფტი არ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მაშინ ასეთ ოდიოზურ პროექტებს ჩვენ ვიღებთ. ძველი თბილისის არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი იხსენებს, როგორ შეარქვა მუსიკალური თეატრის შენობის მაკეტს გულივერის ბოტები. დღეს კი ამბობს, რომ ეს შედარება რკინის კონსტრუქციის რბილად შეფასებაა. არაფერ წარმომედგინა, რომ ეგეთ სიმახინჯე იქნებოდა. ბერვამციდას გავიარე ბარათაშვილის ხიდზე, ვიდიოდი აეროპორტისაკენ. დავინახე, რომ საერთოდ ძველი თბილისი აღარ არსებობს. აღარა ჩანს. დარეჯანის სასახლიდან დაწყებული ყველა ფერი შეჭამა აი ამ შენობა.
რიგაზე მიმდინარე მშენებლობებს უცხოელი ტურისტებიც აფასებენ. Თბილისის ძველი შენობები ძალიან მომწონს. ეს შენობები პირდაპირ ქალაქის ისტორიას გიყვებიან. Სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები რატომ არის ქალაქში ამდენი ახალი მშენებლობის მოთხოვნილება. Თან ისეთი შენობები შენდება, რომლებიც ქალაქის არქიტექტურას არანაირად არ უხვდება. Მე მითხრეს, რომ ეს ტურისტებისთვის კეთდება. Ნუ უკეთებს თქვენს ქალაქს ასეთ რამეს. Ახალი მშენებლობა რიყაზე იტალიელი არქიტექტორის მასიმილიანო ფუკასის პროექტით მიმდინარეობს. ნეტგაზეთის ინფორმაციით ამ არქიტექტორის პროექტის მიხედვით ჩნდება იუსტიციის სახლებიც. Და უცხოეთის მთავარი ამბები სირიაში ვითარება უკიდურესად მწვავდება 100,000-ობით ლტოლვილი თავს მეზობელ სახელმწიფოს აფარებს. Ჰუმანიტარული ორგანიზაციები და სახელმწიფოები დახმარებას აგზავნიან. მდგომარეობა კიდევ უფრო დაიძაბა, რაც სირიის პრემიერ-მინისტრმა ასადის მთავრობა მიატოვა და რევოლუციურ ძალებს შეუერთდა. Conflictul ședega dazarale bulii Asia ta sobitu danashaulo Sirie liltol vili statusi tukwe gada vide Alžirši, Irakši, Libanši, Saudis, Arabeči, Jordanija sa da Turkeči. Sarte šori se taname gobroba humanitarul dahmare bazardis. Same dicinunda gada udebeli tvrti čaut humanitarului krizis izdasa zlevat vtol vili sa časaklebepši. Polo informacii di Britantis mpavroban 600 milion dolaram de gazarda Jordanija ši časakle buli Sirie liltol vili bis dahmare ba ta demni libi tavad Britantis sarte šori se ganitare bis mdivan vamu inahula. Britain will announce today that we will... Britanetis განვითარების ფონდი იორდანიაში ჩასახლებული 45,000 ლტოლვილის დახმარებას განაგრძობს. მიუღერ გადაწყვეტილება 4-ჯერ გაუზარდოთ ჰუმანიტარული დახმარებისთვის გამოყოფილი თანხა, რაც ცოტათი მაინში ამსუბუქებს უსახლკაროდ დარჩენილი სირიელების ყოფას. ანდრიუ მიჩელის განცხადებით თანხა მოხმარდება საძილე ტომრებს, საბნებს, წამლებსა და სამედიცინო ინვენტარს. Paralelurat Damascoshim kvetr politikur განცხადებებს აკეთებს ირანის უსაფრთხოების უფროსი. BBC უწყება რომ Sing Said Jalili პრეზიდენტ Bashar al-Assad დამასკოში ხვდება და აორცელებს მის განცხადებას რომ სირია რეგიონალური ალიანსის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ნაწილია და თეირანი ამ ალიანსის დაშლას არ დაუშვებს. Დღესვე სირიის პრემიერ-მინისტრის ასადის რეჟიმისგან იორდანიაში რეზონანსულ გაქცევას მსოფლიო აქტიურად გამოეხმაურა. დასავლეთმა მომხდარი პრეზიდენტ ბაშარ ალ-ასადის დამხობის აშკარა წინაპირობად მიიჩნია. სირიელი ხალხი მძიმე მდგომარეობაშია და საჭიროა დაუყოვნებლივი ზომების მიღება სისხლის ხურის შესაჩერებლად. ჩვენ ყველამ ერთად უნდა მოვიფიქროთ საუკეთესო გზა კონფლიქტის მოსაგვარებლად და შევიმუშავოთ პოლიტიკური ცვლილებების გეგმა სირიელი ხალხის უკეთესი მომავლისათვის. ვითარება სირიაში არ ცხრება. Საომარი მოქმედებები ოპოზიციისა და ხელისუფლების სამხედრო დაჯგუფებებს შორის სიდიდით მეორე ქალაქ ალეპოში ამ წუთებში მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები მეამბოხეებს ხმელეთიდან და ჰაერიდან უტევენ. Ოდიშ გიხდეთ ტექნიკური პრობლემების გამო ემუქრება თუ არა გაქრობა გეიშას უძველესი იაპონურ პროფესიას ამ კითხვას ამ მომავალი მზის ქვეყანაში სულ უფრო ხშირად გაიგონებთ. გეიშები მეტწილად უკვე არა იაპონელი, არამედ ჩინელი გოგონები არიან. Geishas უძველესი იაპონური პროფესია გაქრობის საფრთხის წინაშია. იაპონიაში დღეს სულ 1000 გეიშაა, მაშინ როდესაც 1928 წელს მათი რაოდენობა 80,000 იყო. ამ პროფესიის დაუფლებას უკვე არა იაპონელი, არამედ უცხოელი, მეტწილად ჩინელი გოგონები ცდილობენ. გეიშა იაპონურად ხელოვან ადამიანს ნიშნავს, რომელიც იაპონური ტრადიციის მიხედვით სტუმრებს ცეკვით, სიმღერით, საუბრითა და ჩაის ცერემონიით ართობს. ენის არცოდნა ცალკე პრობლემაა, ვინაიდან გეიშას ხელოვნება მრავალ ასპექტს მოიცავს. მათ შორის ერთ-ერთი იაპონური ტრადიციული კაბუკის თეატრია, რომლის ბოლომდე აღქმა ხშირად იაპონელ გოგონებსაც კი უჭირთ. გეიშას სახლის მეპატრონი აღნიშნავს, რომ გაოცებულია ჩინელი გოგონების მონდომები დაეუფლონ პროფესიას, რომელიც მომგებიანი აღარაა და აქტუალობას დღითიდღე კარგავს. ჩინელი რინკა უკვე სამი წელია ეუფლება გეიშას პროფესიას და ცდილობს ეს ტრადიცია ჩინეთშიც დანერგოს. ყოველდღიური პრაქტიკა მჭირდება, რომ მომავალში ჩინეთში გეიშას სასტუმროს გახსნა შეუძლო, რაც ჩინელ ხალხს ამ იაპონური ტრადიციის უკეთ აღქმაში დაეხმარება. იაპონიაში გეიშას ხელოვნება სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ როგორც ამბობენ, სამომავლოდ ეს დაფინანსება შეწყდება. არსებული ვითარების გამო კი გეიშების სახლებს შესაძლოა დახურვის საფრთხეც დაემუქროს. გეიშას ერთი სეანსი კლიენტს სულ მცირე $240 უჭდება, თუმცა სეზონის პიკზეც კი კლიენტთა რაოდენობა თვეში 10-საც არ აღემატება.
იაპონიაში ჩამოსვლის დღიდან გეიშას მეზობლად ცხოვრობდი. ის მუსიკალურ ინსტრუმენტზე უკრავდა და იაპონურ კიმონოს ატარებდა. იმდენად შთამბეჭდავი სანახაობა იყო, რომ სურვილი გამჩნდა მისთვის მიმებაძა. ძნელების მიუხედავად იაპონიაში დარწმუნებულები არიან, რომ გეიშების საუკუნოვან პროფესიას გაქრობა არ უწერია. გეიშების კულტურის ოქროს ხანად მე-19 საუკუნეს მიიჩნევენ. ამ პერიოდშივე ჩამოყალიბდა გეიშას ხელოვნების მკაცრი ტრადიციები, რომელიც დღემდე არ შეცვლილა. Da, კიდევ ერთი მედალი ამ წუთებში ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში 76 კილოგრამ წონით კატეგორიაში ბრინჯაოს მედალი ოლიმპიადაზე მანუ ჩარცხადაიამ მოიპოვა. შარლ აზნაურის პირველი სოლო კონცერტი საქართველოში მსოფლიოში ცნობილი მომღერალი 2 საათიან საქველმოქმედო საღამოს ახალციხეში გამართავს. სასცენო კარიერის განმავლობაში შარლ აზნაურს არაერთ ლეგენდარულ ვარსკვლავთან ერთად აქვს დუეტი შესრულებული, მისი შემოქმედება ასზე მეტ სიმღერას და 60 კინო როლს ითვლის. ლეგენდარული შანსონიეს ყველაზე ცნობილი ჰიტები მალე საქართველოში აღიარდება. შარლ აზნაური 16 აგვისტოს იმ ქალაქში იმღერებს, სადაც მისი წინაპრები ცხოვრობდნენ. გამოდის ასეთი ცნობილი პიროვნება, როგორც არის შარლ აზნაური, მსგავსი შანსონია და მსგავსი მომღერალი. ეს არის იშვიათობა და მთელი მსოფლიო ისნობს პრაქტიკულად მას. მომღერალი 1924 წელს პარიზში საქართველოდან გადახვეწილი სომეხი ემიგრანტების ოჯახში დაიბადა. საქართველოში შარლ აზნაური უკვე მესამე ჩამოდის, თუმცა ეს მისი პირველი საგასტროლო ვიზიტია. 98 წელს, როცა შარლ აზნაური პირველად საფრანგეთის საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად ჩამოვიდა თბილისში, მე მაშინ ვიყავი პარლამენტის წევრი. და ჩვენ შევხვდით და მე მქონდა ის ბედნიერება, რომ ორი დღე პრაქტიკულად მე და შარლი ერთად ვიყავით თბილისში და მოვიარეთ ყველა მთელი თბილისი და ის დადიოდა კამერით და იღებდა ყველაფერს. ედიტ პიაფი, მირეი მატიე, ლაიზა მინელი, ფრენკ სინატრა, ის ვარსკვლავები არიან, რომლებთანაც მომღერალს არაერთი ჰიტი აქვს შესრულებული. შარლ აზნაური, რომელიც თავს სომხური წარმოშობის ფრანკს უწოდებს, ამჟამად შვეიცარიაში ცხოვრობს და სომხეთის ელჩის თანამდებობაზე მუშაობს. ტბილი პიროვნება. შეიძლება 10 წუთში ისეთი გრძნობა გაქვს, რომ ამ კაცს უკვე წლებია იცნობ. ძალიან უყვარს საერთოდ ახალციხე, აი რო ეთყოდი ხოლმე ახალციხე, ნუ ესო ჩემი წინაპრებიო, იქო და აი ეს ტრადიციები ძალიან ახლოს მე აქვს გულთან მას. ძალიან ახლოს, ხო და ამიტომ წავიდა სპეციალურად მეორე დრო ჩამოვიდა, წავიდა და მთელი ორი დღე იყო ახალციხეში. ორსაათიანი კონცერტის ორგანიზატორი, რომელსაც 97 წლის მომღერალი ცოცხალი შესრულებით წარმოგვიდგეს, კომპანია Eastern Promotion-ია. 16 აგვისტოს ახალციხეში ღია ცის ქვეშ სპეციალურად საქართველოს აუდიტორიისთვის ლეგენდარული შარლ აზნაური ფრანგული რეპერტუარით დადგება. და ბოლოს ეკაბერძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია, მივესალმები მეცხრე ახის მაყურებელს. ევროსაბჭოს 2008 წლის 2 ოქტომბრის რეზოლუციის თანახმად 2008 წლის 7 აგვისტოს გაფრთხილების გარეშე ცხინვალის დაბომბვის დაწყებამ სიტუაცია ღია და ფართო მასშტაბიან ომში გადაზარდა. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ შევეცდებით აღვადგინოთ ომის დაწყების სურათი ცხინვალის რეგიონის მკვიდრთან, სოსო ვახტანგიშვილთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში არჩევნებისა და მედიის შესახებ მთავარ კითხვას ანთაძე უპასუხებს. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი თემა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.